Aram Holt Parosanas in Audex Abdul, Daramet Celeta Datsu Sachiro, or a slitrianit, ever dobishamas Hurabula, Paratabs Mosahloba, Tanadapina Sabis, Principi Chagens, Permanimot, Obiloba Shirabulabis, Hots Protsens Kadaitis, Tanarchen Tahaski, Acharis Soplis Murnobis Aminis Rodaparos, Aftandul Meshid, Mosahlobas Mots Odebson, Nudalo, the Bianchasat Amlia, Paratabis Darigabas, the Parosanas in Audex, Matil Tarsabuli, or Sashole Bagamo Canon, Mamnebul Tabzolis, Protsashigan Hortel, Buhonis, the Webseda, Shedagabs, the Guris, the Zugdidis Shemdek. Աճարիս რეგიონებში დაბა ჩაქვში გამართულ საინფორმაციო შეხვედრაზე იმსჯელეს. შეხვედრაზე მოსახლეობას აზიური ფაროსანას წინააღმდეგ მიმდინარე წლის სტრატეგია და სამოქმედო გეგმა გააცნეს. ადგილობრივების შეკითხვებს სურსათის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლობა და დარგის სპეციალისტებმა უპასუხეს. ზოგადად ცენტრთა დაცვის კუთხით შესაძლებელი აპარატები 200 ლიტრიანი ტევადობის და ეტაპობრივად ჩვენ შემოვიდნენ და გადაეცემა მოსახლეობას თანა დაფინანსებით 80%-ს გადაიხდის სახელმწიფო 20% იქნება მოსახლეობის. ეს ძალიან დიდი შეღავათი იქნება, თუმცა არ უნდა ველოდოთ იმას, რომ ეს იქნება აპარატი ყველა ღონემდა მიხმაროთ იმისათვის, რომ დროულად დავიწყოთ ჩვენ შეწამლობითი ღონისძიება. ფაროსანას შემოსევა პირველ რიგში ყვავილისთვის არის მავნებელი. ყვავილს იკეთებდა ლობიო, იკეთებდა კიტრი, მაგრამ ნაყოფი არ მოდიოდა. პირველ რიგში ანადგურებდა ყვავილს, ყვავილის დიქს და ამის შემდეგ უკვე ძალიან სერიოზული პრობლემა შეუქმნა მოსახლეობას. წელს უარესი მდგომარეობა იქნება, მაგრამ სოფლის მეურნეობის სამინისტრო მუშაობს, რომ შემოვიდეს საწამლავი პატარა მინი ტრაქტორები, რომელიც ხელს შეუწყობს ფაროსანას განადგურებას. დასავლეთ საქართველოს სამ რეგიონში შეხვედრები ეროვნულ დემოკრატიულ ინსტიტუტის მხარდაჭერითა და დიდი ბრიტანეთის მთავრობის ფინანსური ხელშეწყობით განხორციელდება.